ჩამჯდა სვამი და ცხოვრობს იქანაც. რაზე უნდა მოედევოს? ახლა შენ სადაა კანონში სადაა კაცურად კაროჩე და არა კაცია. კაცურად მართალი ხარ რომ ძაღმა მითხრა, მაგრამ იურიდიულად იგიაა მართალიო და მოდი აი თურქეთს ვამბობ შესწორეს რა, ეტყობა რაღაცა მოხდა იქა. ვარიანტი არა ფულს არ აძლევდნენ. მე აბრძდა მოვიყვან რეგისტრაცია და გაიქეს და ვენაში ვერ სპოულობენ. რუსთაველი იყო სიმონ, დედას ჰყავდა ბიჭო 15 წლის შვილი წაყვანილი, კაროჩე დედამ წაიყვანა შვილი და აზნაურებდა იქნებ დღეში 20 კაცი მოვალეობა. ხო. დედას ჰყავდა შვილი წაყვანილი. ბუნების წინ ერთ ბოდიშში და უფლის წინ, მაგრამ მასეთი კაცი. მშობლებს და მამაკაცს ეგ სხვა გეიგე? ის კაცი არ არის. ეგ სხვა, სიმონ, გეიგე, მაგრამ ეგ სხვა, კაროჩე, მე ახლა ეგ პიროვნება რა პიროვნება, ეგ სხვა, მაგრამ შენ იმას ვერანაირად ვერ მოთხოვ, დიმა, ახლა რა. გეიგე? ვერ მოთხოვ ვერანაირად. ვერაფერს ვერ უძავ, რა. საერთოდ ვერაფერს ვერ უძავ. ისე კარგად უძავ თუ მოინდომე. ვერაფერს ვერ, ვერავინ ვერაფერს ვერ უძავ. სად არის ბიჭო სასწავლო ბოდიში? ოპერატორი გვაქვს ვერაფერს ვერ მოთხოვ. აი ეტყვი, პროსტო ჯანაშია ჯაფარი წავიდა ბანკში. აა აქ მე რა ვიყო და სხვასო ახალი მანქანა უმყიდო. ხელწყვიტასო? არა კაცო. ხელწყვიტა, ხო, ხელმარჯვებად. ხელმარჯვებად. ანუ გავიმარტე, აი ეს რაც ის ხელმარჯვება, ხელმართლობა, შრომელი ჩემი გამოგიშ. მე მაგალითად არ მაპატიებ. მე ნაცნობისად გაგისწორდა. გაიყარო? მეტი შვილი არა ყავს? ბიჭია? სად პროსტო გამახსენდა რა, რა წერილი მაინც რა მოუძავ და უკან მოწოდება. რა წერილზეა ბიჭო საუბარი? რის წერილზეა?